თელავის სახელმწიფო დრამატული თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე ახალგაზრდული ფესტივალი გაიხსნება, რომელიც თელავის მერიისა და გაეროს მოსახლეობის ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება. ფესტივალზე სპორტული, ღონისძიებები, ჭიდაობაში, ქუჩის, კალათბურთსა და მკლავჭიდში ჩატარდება. აქტივობებში მონაწილეობის მიღება რეგისტრაციის გავლის შემთხვევაში ნებისმიერ მსურველს შეეძლება. ღონისძიებები თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე რეგისტრაციის გავლიდან 1 საათში 13 საათზე დაიწყება. ახალგაზრდულ ფესტივალს კონცერტი დაასრულებს შეკრებილი საზოგადოების წინაშე. ბენდი მუსიკის ქალაქი და მოწვეული ჯგუფი გუფი ლენდი წარსდგებიან. რეგისტრაცია დაიწყება 12 საათზე, გახსნა იქნება თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე პირველ საათზე. გამართება სპორტული ღონისძიებები ჭიდაობაში, ქუჩის, კალათბურთში, ფეხბურთში, მკლავჭიდში და შემდეგ ამ ყველაფერს ახალგაზრდულ ფესტივალს დაამთავრებს კონცერტი, სადაც მონაწილეობას იღებს თელავის ადგილობრივი ბენდი და მოწვეული ბენდი გუფი ლენდი.